გორში რამდენიმე ქუჩის მცხოვრებლები წყალდიდობის საფრთხეებზე ალაპარაკდნენ. გოგებაშვილის, პაპიტაშვილისა და ჯუღაშვილის ქუჩებზე მცხოვრებლები ამბობენ, რომ მდინარე მეჯუდას კალაპოტი მთლიანად გასაწმენდია, რამაც შესაძლოა სავალალო შედეგები გამოიწვიოს. მათი თქმით, მდინარე თითქმის ყოველ წელს დიდდება და მოსახლეობას აზარალებს. გეგმავს თუ არა გორის მერია მდინარის გაწმენდას და რა საფრთხე შეიძლება მოუტანოს მეჯუდამ გორს? თაკუ ადვაძე დეტალებით. გორის მოსახლეობა დედაქალაქში დატრიალებული ტრაგედიის შემდეგ მდინარე მეჯუდას ადიდების საფრთხეზე ალაპარაკდა. როგორც წმინდა წყლის დასახლებაში მცხოვრებლები ამბობენ, მეჯუდა წლებია არ გაწმენდილა, რაც მდინარის ადიდების შემთხვევაში გორში რამდენიმე დასახლების დატბორვის საფრთხეს ზრდის. ჩვენ წუხვართ მოსახლეობა, რომ აი ეს გაზდილი ხეები არის ამოსაღები. რო რაღაცა მოხდეს აქაც და ეს ხეები დიდი ალბათობაა რომ წაიღოს წყალმა, ნამდვილად შესაძლებელია რომ რაღაც უბედურება ჩვენს დაგვატყდეს თავს. კი, რა თქმა უნდა, სუგასაწმენდია მთელი გზა. აი ეს დინარის კალაპოტი სუგასაწმენდია. ახლა თუ წყალდიდობა იქნება და ნიაღვარი წამოვიდა, საფრთხეა, შეიძლება გადავიდეს იგი თუ უბნებში გადავიდეს. გოგებაშვილის, პაპიტაშვილის და ჯუღაშვილის ქუჩებზე მცხოვრებლები ამბობენ, რომ მდინარის გაწმენდითი სამუშაოების დაწყება ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ სთხოვეს. ქალაქის მერიაში კი მათ უთხრეს, რომ ბიუჯეტში შესაბამისი თანხების არარსებობის გამო მეჯუდის კალაპოტის გაწმენდა და ჯებირების განახლება ვერ მოხდებოდა. გამგეობაშიც ბევრჯერ ვიყავით, მაგრამ არავინ არაფერი. ერთხელ ამოწმინდეს კალაპოტი და იყო და თქვენ ვიღაცას ცხედავთ. მეორე წელს ალბათ შეიძლება წელს გადავჩვი და მეორე წელს თუ გადავჩვით მეთქვით. არა მგონი. დინარის დაჩქარებული წესით გაწმენდას მოითხოვს გორის საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარე. ზურაბ როსებაშვილმა აღნიშნულის მოთხოვნით მოხსენებითი ბარათით საკრებულოს თავმჯდომარეს რამდენიმე დღის წინ უკვე მიმართა, რათა მერიამ პრობლემის მოგვარება დროულად დაიწყოს. აუცილებლად არის მისაღები ზომები, იმიტომ რომ რათა გარკვეულ წლების განმავლობაში არ ყოფილა ესეთი ნალექი მოსული, რომ დინარი ადიდებულიყო, მაგრამ ამ დინარეს შესაძა აქვს მაგის ადიდების საშუალება ქონია. აქედან გამომდინარე აუცილებელი სასწრაფოთარი გასაკეთებელი ეს საკითხი არის სასწრაფოდ მოსაგვარებელი. ქალაქის მერიაში დაზუსტებით ვერ გვეუბნებიან, როდის დაიწყება მდინარის გაწმენდითი სამუშაოები. მერის მოადგილის თქმით, შესაბამის პროექტებზე მუშაობა მიმდინარეობს და პრობლემის მოგვარება უახლოეს პერიოდში დაიწყება. არანაირი საფრთხის მოლოდინი არ არსებობს. იგეგმება ნაპირსამაგრეთი სამუშაოების და ჯებირების გამაგრება მიმდინარე წელს. აღნიშნული სამუშაოები მალე დაიწყება და სრულიად უსაფრთხო იქნება ჩვენი ქალაქი და მინდა დავარწმუნოთ ჩვენი ქალაქის მოსახლეობა, რომ იცხოვრონ მშვიდად და უსაფრთხოდ. დინარესთან ახლოს მცხოვრებლები ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ მეჯუდა ადიდდა და მათი საცხოვრებელი სახლები დატბორა, პასუხისმგებლობა მთლიანად გორის მერიას დაეკისრება.